მუხრან მაჭავარიანის წერილი შვილს. სამშობლო არ დაივიწყო, შვილები ქართველებად დასარდე. დაუკვირდი საკუთარ თავს, კარგად დაუკვირდი. განა არ გრძნობ ყოველ მხრივ უპირატესობას ყველა სხვა ერის წარმომადგენლებთან შედარებით. არ შეიძლება არ იგრძნო, უკვე თუ კარგად დაუკვირდები. და როგორ გგონია, რა არის ამ გრძნობის საფუძველი? საჩხერე, ჭიათურა, ზესტაფონი, დღევანდელი უბადროკი საქართველო? არა, შენი ამ უპირატესობის საფუძველი შენივე სისხლია. ის სისხლი, რომელიც ჩქეფთა შენი შორეული წინაპრების ზარღვებში და აწ შენში ჩქეფს. ვინ იყვნენ შენი წინაპრები? არ გეგონოს შენი სისხლის ისტორია დავით აღმაშენებლით, შოთათი, ილიათი, აკაკითი და ვანიჩკათი იწყებოდეს. შენ იმ ხალხის სისხლი და ხორცი ხარ, რომელიც ფლობდა მთლიან კავკასიას, მცირე აზიას, სირია, პალესტინა, ფინიკიას, ხმელთაშუა ზღვის მთელ აუზს. ქართულმა მოდგმამ პირველმა მოიპოვა და დაამუშავა სპილენძი, რკინა, ფოლადი, ვერცხლი, ოქრო. ქართული მოდგმის წვლილია ვენახი და ღვინოც. საქართველო წილხვედრია ღვთისმშობლის. საქართველო ჩაიბარა კვართი უფლის. დედამიწის ზურგზე არც ერთ ერს თავის ქვეყანაში იმდენი ტაძარი არ აქვს, რამდენიც ქართველთ. ქართული ქრისტიანობა განსხვავებულია ყველა სხვა ერის ქრისტიანობისგან. ქართველთათვის ის ქრისტიანობა, რომელიც გვაქვს, არის არა მარტო სჯული, არამედ მიწაწყალი საქართველოსი. ისმინე ადამიანი.